ნადიდე ჰანიმ, ეს გოგონები მოცეკვავეები გახდებიან. მერე არ მითხრა, არ გითქვამსო. შეხედე? ბავშვები არიან, ბურჰან-ბეი, კარგად ერთობიან. ყოჩაღ ბავშვებო. ალა. უკაცრავად? ალო? ქერემ-ბეი. შეჰრაზად. გისმენთ, ქერემ-ბეი. გამარჯობა. სად ხარ? ქაანის პაპასთან ვართ. რა ხდება? ქერემ-ბეი, რამე მოხდა? ცუდი ხმა გაქვთ. შეჰრაზად. გისმენთ. საავადმყოფოში ვართ. რა მოხდა? ონური. ონურს რა დაემართა? ონურს თავს დაესხნენ. რა? ფერიდე ჰანიმ, ეს ცოტა დაგამშვიდებთ. ახლა დაიძინებს. ფერიდე, ონური გამოჯანმრთელდება. დამშვიდდით, ხო? რატომ მიდიხარ? შვილო, ხომ გითხარი, ჩემი მეგობარი ავად გახდა, ვჭირდები, მასთან მივდივარ. მე წამიყვანე. ხო, მაგრამ ბავშვებს ავადმყოფოში რომ არ უშვებენ. შენ ბებიასთან დარჩი, კარგი? დედიკო. რა თქმა უნდა დარჩება. ბუქეთან და ბურჯუსთან ითამაშება. შეჰრაზად, შვილო, თუ რამის გაკეთება შეგვიძლია. არა, გმადლობთ. შვილო, თუ გინდა საჭესთან ნუ დაჯდები. ჩემი მძღოლი წაგიყვანს. არა, თვითონ წავალ. კარგი, მანქანას გავგზავნი, მეჰრიბან ჰანიმს აქ მოიყვანს. ქაანზე ნუ ღელავ. კარგი. ჩვენი დარდი ნუ გექნება. გმადლობთ. ამბავი ჩვენც გაგვაგებინე, კარგი? დიახ. შვილო, აბა შენ იცი, ალაჰი გფარავდეს. დედა, რა მოხდა? ონურ-ბეი ვინ არის? შეჰრაზადის მეგობარი. ალაჰ. რა მნიშვნელოვანი მეგობარი ყოფილა, თანაც მამაკაცი. თითქოს შეჰრაზადის მეტი არავინ ჰყავს. Sen işine bak. ფუსუნ, შენ საქმეს მიხედე. ტყვია რამდენია? 4 უკვე ამოვიღე. საქმე რთულადაა. უკანა ნეკნის ზედა მარცხენა მხარე გაუხრეტია. პულსი 130, წნევა 50-30-ზე. ცუდია. ერთი ტყვია რთულ ადგილასაა. ნერვულ დაბოლოებებთან ფრთხილად უნდა ვიყოთ. პულსი ეცემა. ფიბრილაცია. ოპერაცია რამდენ ხანს გაგრძელდება, ექიმებმა რა თქვეს? არა. მათაც არ იციან. შეგვატყობინებენ. წამოდი. დედა შენი... ახლა დედაჩემზე ნუ მილაპარაკებთ. Tamam. კარგი, გასაგებია. ველოდებით. რა თქმა უნდა. ვენო. ქერემ. რა მდგომარეობაა? არ ვიცით, საოპერაციო შეხავთ. შენ კარგად ხარ? Nasıl olmuş? როგორ უნდა ვიყო კარგად, ზაფერ? Bütün მთელი უსაფრთხოების სამსახური ფეხზეა. başlamışlar. Olay ძიება დაიწყო. შემთხვევის ადგილზე რამეს თუ მიაკვლიენ, მაშინ რო გაცნობენ. ის უნამუსო ჯელილ ქარაბაშია რა? Henüz bilmiyorum. ჯერ არ ვიცით. მის გარდა სხვა ვინ იქნებოდა. მე მგონა ის უნამუსოები დამშვიდდებოდნენ. ვიფიქრე ხელფეხი შეკრული ჰქონდათ. ზაფერ, რა ხდება? Bilmiyorum Kerem. არ ვიცი ქერემ. Manası საქმე ძალიან გაურკვევლადაა. kimseye bir yararı yok. ეს ვის სჭირდებოდა? უშიშროების სამსახურის ხელმძღვანელი ახლა აქ მოდის. ონურს რამე რომ მოუვიდეს იმ უნამუსოებს არ ვაცოცხლებ. ამჯერად ამ მოძიებას არ მივანიებ. ქერემ დამშვიდდი გთხოვ. ყოფილი მომწმინდეთ. განათება გაასწორეთ. Çekilin. მოემზადეთ. 200 ჯოული. გრძნობა არ არის. 270 ჯოული. 1 2 3. პულსი ისინჯება. კარგი. ონურ აქსალი საოპერაციოში მესამე სართულზე. შეჰრაზად. ისევ საოპერაციოშია? ხო, საოპერაციოშია. ნოდერი. ეს ჩაითინა. რატომ ქერემ ბეი? არ ვიცი. მაგრამ მალე შევიტყობ. ბენო. დამშვიდდი. ჩემო ძვირფასო. შეიძლება ტყვიები ავიღო. გამოძიებისთვის სჭირდებათ. შეგიძლია წაიღო. მაგრატელი. დიახ, მეგობრებო. როგორც უკვე იცით, ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ცნობილი ბიზნესმენი ონურ აქსალი შეიარაღებული დასხმის მსხვერპლი გახდა. გამოძიება დაწყებულია. ყველა ამ საქმეშია ჩართული. Tüm birimlerimiz iş başında. ახლა რა მდგომარეობაა? ჯანმრთელობასთან დაკავშირებით რამე ცნობა არის? Kendisine gerek საჭირო ზომები უკვე მიღებულია. ama sağlık durumu ჯანმრთელობას რაც შეეხება, ექიმები ახლა სწორედ მასზე ზრუნავენ. თავდასხმელთა ვინაობა გაირკვა? ეს ვინ ჩაიდინა, ცნობილია? Soruşturma უკვე გითხარით, გამოძიება მიმდინარეობს. ეს ანგარიშსწორება იყო? Müsaade edin artık. უკაცრავად, სიახლე რომ იქნება გაცნობებთ. Bu olay ამ ამბავს გოლბაშში არსებულ მშენებლობასთან რამე საერთო აქვს? მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, ახლა ონურ ბეის ახლობლები უნდა ვნახოთ. ziyaret edeceğiz. მეგობრებო, გთხოვთ. დამშვიდდით, მეგობრებო. სევალ ჰანიმ. სევალ ჰანიმ. Üzülme. მუწუხარ ფირდევს, დამშვიდდი. დამშვიდდი, გამოკეთდება. Geçmiş olsun. ასეთი რამ როგორ მოხდა? ყველაფერი კარგად იქნება, გმადლობ, გმადლობ. Sağ ol. წუხვარ. გმადლობ. Kesinlikle. ეს თავდასხმა ჯელილ ქარაბაშის დაგეგმილი იქნება. თქვენც იცით, ეს საქმე თქვენი სტამბოლის კულტურისა და კონგრესის პროექტის წარუმატებლობით დაიწყო. პროექტიდან რომ არ გამოვედით, ყველაფერი იმიტომ ხდება. ჯელილ ქარაბაშმა იმის გამო რომ უკან დაგვეხია, ელჩად საბაჰათინ აფაოღლუც კი გამოგვიგზავნა. ქერემ ბეი, ვიცით რომ უკან არ დაიხიეთ. თქვენს არქიტექტორს თავს დაესხნენ. გოლბაშში არსებულ მშენებლობაზე მივიდნენ. Biliyorsunuz. Ama იცით, მაგრამ არაფერი იცვლება. თავდასხმას ისევ აგრძელებს. Celil Karabaş ჯელილ ქარაბაში მარტო თქვენ კი არა, სხვა ფირმებსაც დაემუქრა. tehdit etmiş. მერე? İlk aldığımız ჩვენს ხელთ არსებული ყველა ინფორმაცია yine Celil ჯელილ ქარაბაშზე მიუთითებს. hala dışarıda ეს კაცი ისევ თავისუფალია. Öyle görünüyor. ახლა ასეა, მაგრამ ეს მალე დასრულდება. დამერწმუნეთ. Kurşunlar balistiğe ტყვიები უკვე გადაიგზავნა ჩვენმა თანამშრომლებმა ცოტა ხნის წინ მიიღეს. İyi. კარგი. რა? მამაჩემი დაპატიმრებულია და მე არაფერს მოვიმოქმედებდი? საბაჰათინ, მე ქენან ქარაბაში ვარ. არაფრის მეშინია. Olur Aksal. არც ონურ აქსალი მაინტერესებს. Herkes akıllı. ყველა ჭკვიანად იყოს. Celil Karabaş მართალია ჯელილ ქარაბაში დაპატიმრებულია, მაგრამ მისი შვილია თავისუფალი. დღეიდან ქარაბაშების გვარს მე წავუძღვები, მე. Sana mı kaldı lan bir წინამძღოლობას შენ დაგრჩა, არა? Geri zekalı. უტვინო. საქმის მოგვარებას ასე აპირებ? შენ ეს საქმე უბრალოდ ფულის გამოძალვა ხომ არ გუნია? გმირი გახდი, არა? Kahraman oldu. ონურ აქსალს ესრულე და გმირი გახდი. Kahraman მამა შენ სწორედ ახლა უღალატე. bitirdi ben sana. შენ რა გონია, გაცოცხლებენ? ასე გონია, არა? Hatırlar mı? მე ვაჩუმდი. ბინიაფი ჰოლდინგი სახელმწიფოსავი ძლიერია. ახლა მთელი უსაფრთხოების სამსახური ჩვენს კვალზეა. ხო, მაგრამ გაჩუმდი. Alın bunu დურჯეს ფერმაში წაიყვანეთ. Burnunu თუ იქიდან გამოსვლას ეცდება, პასუხს თქვენ აგებთ. Benden habersiz მისმინე? უჩემოდ ერთ ნაბიჯსაც თუ გადადგამ, ჩემი ხელით შეგაძაღლებ. მოკლავ, გესმის? Götürün. წაიყვანეთ. იარაღით დაჭრილი ონურ აქსალის ოპერაციამ წარმატებით ჩაიარა. თუმცა მისი მდგომარეობა კვლავ მძიმეა. Toraks boşluğuna isabet alan ოპერაციის შედეგად ოთხი ტყვია ამოიღეს. Onur Aksal hayati ამჟამად ონურ აქსალი რეანიმაციაში იმყოფება. izlenecek arkadaşlar. Hayati tehlikesi მდგომარეობა მძიმეაო ვამბობთ. რეანიმაციაში რამდენი დღე დარჩება? Bunun için bir şey söylemek. ახლა რამის ძალიან რთულია. Çok kan kaybetti. ბევრი სისხლი dაკარგა? Gerekli miydi? სისხლის გადასხმა დასჭირდა? Yemin edildi. ეს როგორ უზრუნველყავით? O yapıldı arkadaşlar. ოპერაციის დროს რაც საჭირო იყო, ყველაფერი გაკეთდა. სისხლის გადასხმა დასჭირდა, რაც ჩვენმა სისხლის ფონდმა უზრუნველყო. შეჰრაზადის მეგობარი ის დაჭრილი ადამიანია? ხო, ონურ აქსალი, ბინიაფი ჰოლდინგის უფროსი. ეს იყო უკანასკნელი ცნობები. ფერიდე, ცოტა ხანს კიდევ დაისვენე. არა, ჩემი შვილი უნდა ვნახო. მაშინვე მოვიდა. ფერიდე, რა თქმა უნდა, მაშინვე მოვიდა. ნებას მომცემთ? გამოჯანმრთელდება. ნუ ღელავთ. ვიცი. თუ შეიძლება ჩემ შვილთან მარტო დამტოვეთ. რა თქმა უნდა. შეჰრაზად. შეჰრაზად. ფერიდე ძალიან ცუდადაა. ეცადე გაუგო. დიახ, რა თქმა უნდა. ახალი ამბავი ჩვენც გავიგეთ, საბაჰათინ. რა ამბავი? Bir tahmin et bakalım. გამოძიება ვის კვალზეა თუ გამოიცნობ? Kimin yaptırdığını düşünüyorum. Vallahi bir წარმოდგენა არა მაქვს. დარწმუნებული ხარ? საბაჰათინ ამაში ჯელილ ქარაბაშია ჩარეული. Bir yanlışlık. რამე შეცდომა არ იყოს. ჯელილი ციხეშია, ეს თქვენც იცით. Ama kuyrukları dışarıda. მაგრამ ახლობლები გარეთ ყავს. შეიძლება თავისი ხალხი გარეთაც ყავს. Sabahattin. საბაჰათინ მისმინე. იცოდე ჯელილი საქმეს ჩვენც გაგვიფუჭებს. Ama artık bu adam. მის დაცვას ნუ განაგრძობ. Benim kimse არავის ვიცავ ზაფერ. Ne alakası var? Adam bir მან მთხოვა, მე თქვენთან მოვედი და ორიოდე სიტყვა გითხარით. Benim Celil ჯელილთან არაფერი მაკავშირებს. Yok demek. ესე იგი არა. Beni iyi dinle. საბაჰათინ აფაოღლუ, კარგად მომისმინე. Biz bugüne kadar აქამდე ჩვენ არანაირი უკანონო საქმე არ შეგვიდენია. Ayağımıza basan oldu. როდესაც გვავიწროვებდით, სამართალს ისევ სახელმწიფოს ვანდობდით. Ama iş მაგრამ საკმაოდ შორს ახვედით. Madem ჯელილის ელჩი იყავე, ამიტომ ახლა დახმარებას ჩვენც გაგვიწევ. Bunu yaptıranı da ამის დამკვეთი და შემსრულებელი უნდა ვიპოვოთ. sen teslim edeceksin. Etmezsen თუ არა და სხვაგვარად ვილაპარაკებთ. Benim bir bilgim yok Kerem. ქერემ ბეი, მე არანაირი ინფორმაცია არა მაქვს. Ama elimden მაგრამ შევეცდები ყველაფერი გავაკეთო. კი არ შეეცდები. გააკეთებ. იასემინ. შეჰრაზად ანკარაში ვიყავი, როგორც კი გავიგე, მაშინვე ჩამოვედი, მწუხარ. გმადლობთ, რომ მოხვედით. რას ამბობ? თქვენ კარგად ხართ? ვცდილობთ კარგად ვიყოთ. Feride Hanım. ფერიდე ჰანიმ, ძალიან მწუხარ. გმადლობ. მწუხართ. ონური გადაიტანს. დარწმუნებული ვარ. Tabii ki. რა თქმა უნდა, ასე იქნება. Hiçbir şey yok როდესაც არაფერი არსებობდა, ve hiçbir სიყვარული მაინც იყო. yaşayan yine aşk როდესაც არაფერი იარსებებს, სიყვარული კვლავ იქნება. Ve son var olan ყველაფრის საწყისი და დასასრული სიყვარულია. gelecek her şeyin მისი ახსნა, გამოთქმა შეუძლებელია. çok iyi anlarsın. შენ მხოლოდ სიყვარულის ნიშნებს მიხვდები Bilirsin. და გულისკენ სავალ გზას იპოვე. Kendileri senin შენთან ერთად ყველაფერი საოცრად ლამაზია. Senin aşkın შენი სიყვარული kalp გულს მიმშვიდებს და მახარებს. შეჰრაზად, ilk ჩემი არსებობის აზრი შენ ხარ. Sebebisin. ცოტა ხნის წინ მომეჩვენა, რომ თვალი გაახილა. მაგრამ არ გაუხელია. მალე გაახილს. Merak etme. ნუ ღელავ. Arkadaşlar, მეგობრებო, bugüne kadar აქამდე ჩვენი ფირმის ყველა პრობლემას და წარმატებას ერთად ვიზიარებდით. Paylaşmaktan hiç თქვენთან კარგი ურთიერთობის შენარჩუნებაზე ყოველთვის ვზრუნავდით. Kurmaya özen gösterdik. ბოლო დროს განვითარებულმა მოვლენებმა ყველა თქვენგანი დააინტერესა და ააღელვა. Endişeye kapıldığınızı tahmin ediyorum. ვფიქრობ, ახლა აქ ვართ, რომ ყველა კითხვას პასუხი გავცეთ. საყვარელო, გთხოვ. თვალი გაახილე. შემომხედე. Seni de kaybet. შენ თუ მიმატოვებ ჩემი ცხოვრება აზრს დაკარგავს ონურ. Dayanamam. ამას ვეღარ გადავიტან. ჩვენ გამო. ჩვენი სიყვარულის გამო უკეთ უნდა გახდე. Şimdi sizden რაც მოხდა ყველაფერი დაივიწყეთ და საქმეს განსაკუთრებული ყურადღებით მოეკიდეთ. Rica ediyorum. Bu konuyu დარწმუნებული ვარ მომხდარ ფაქტზე არავინ ისაუბრებს და არც სხვას მისცემს ამის უფლებას. Moral მხნეობა შეინარჩუნეთ. შეგიძლიათ მუშაობა გააგრძელოთ. დიდი მადლობა. ონურ. ონურ. საყვარელო. თვალი გაახილე. Ne olur. გთხოვ, ონურ. Ne olur Onur. ონურ. ონურ. შეჰრაზად. Uyandın. გულს მოხვედი. ალა. Şükürler olsun.. დიდი მადლობა. როგორც იქნა თვალი გაახილე. კარგად ხარ? ტირი. ძალიან შეგეშინდა? ძალიან. ამას ვერ გამოვხატავ. სულ ვლოცულობდი თვალი რომ გაგეხილა. Onur bana ალაჰს ვევედრებოდი. Ne olur aşkım. რომ გონზე მოსულიყავი. სიზმარში გნახე. ჩემ საწოლთან იყავი. Hiç ayrılmadan. სულ შენ გვერდით ვიყავი. არასოდეს მიმატოვო. Allah. ალახ, ალახ. Anlamadım. შენ რასაც ის უფროსი თქვენ რატომ გადარდოთ მე ვერ გავიგე. Üstüne vazife. ფოსულ რაც არ გეხება იმაში ნუ ერევი. მას ვიცნობთ და მის სანახავად არ წავიდეთ? ნადიდე ჰანიმ, ანგარიშის ჩაბარებას თავი დაანებე და წავიდეთ. შეჰრაზად შეჰრაზათის საქმროს მოსანახულებლად ნებართვარს ძლისგან უნდა ავიღოთ? Nişan. საქმროს? Onur Aksal. შეჰრაზადი ონურ აქსალზეა დანიშნული. ნინეთ, ქაანს ყურადღება მიაქციე. საჭმელი ჭამოს, კარგი? კარგი ნადიდე ჰანიმ. Ay inan. ვერ ვიჯერებ. Şehrazat Hanım gelin. შეჰრაზად ჰანიმი თხოვდება თანაც ვისზე. Kimlere? Ah Kerem. ქერემ, დედა რა მოხდა? მისტერ ბრაუნმა დარეკა, ბურაკი ფასაში წასულა. Bu yüzden mi üzgünsün? ამის გამოც ხარ? 18 დღეა რაც წავიდა. Güzel işte. ძალიან კარგი. ესე იგი 18 დღეა რაც მარაქეშის ბარებში სვამს. ქერემ, Kardeşin öldü. შენი ძმა ცოცხალია თუ მკვდარი არ ვიცით. ასე მშვიდად როგორ ხარ? მე ვარ მშვიდად დედა. Onur hastane. ონური საავადმყოფოშია. ბირჟაზე ჰოლდინგის აქციების ფასი დაეცა. თავდამსხმელები ჯერ ისევ არ დაუჭერიათ. მეც მორიგ თავდასხმას ველოდები და ამბობ რომ მშვიდად ვარ. Bunların kardeşin. ამ ყველაფერს შენ ძმასთან რა კავშირი აქვს? ჩემგან რას ითხოვ? წავიდე და ბურაკს მარაქეშის ბარებში დავუწყო ძებნა. დიახ. კარგი, წავალ და ყურებით მოვათრევ. ამ დროს კი ჰოლდინგის საქმეები აირიოს. Sen gidip შენ თუ არ წახვალ, Ben gidip. მე წავალ და მოვძებნი. კარგი დედა, წადი. Alo. ალო, მეჰმედ ბეი. Burak Fas. ბურაკი ფასაშია, შეგიძლიათ ყურადღება მიაქციოთ. ჩემო ლამაზო, მთელი ღამე გვერდიდან არ მოშორებიხარ. გეტყოდი წადი დაიძინე მეთქი, მაგრამ ვიცი რომ არ წახვალ. არ წავალ. მე ვერ დამტოვებს. წახვალ? არ წავალ. Ne güzel. შეჰრაზად ჰანიმს. ნება რომ მოეცა, შენ გვერდით ყოფნა მეც მინდოდა. İsterdim. კარგად მოიქცა. გაგიფრთხილდა, რომ არ დაღლილიყავი. გამარჯობა. გამარჯობა ბურჰან ბეი. გამარჯობა. Geçmiş olsun. გამოჯანმრთელებას გისურვებთ ონურ ბეი. მალე გამოჯანმრთელდით. მადლობთ. შვილო, მოსაკითხად მოვედით. დიდი მადლობა, რატომ შეწუხდით? Burhan Bey. ბურჰან ბეი ქაანის პაპაა. ნადიდე ჰანიმი კი ბებია. Feride Hanım. ფერიდე ჰანიმი, ონურის დედა. Betül ბეთულ ჰანიმი კი ონურის დეიდა. Büyük geçmiş olsun. შვილის გამოჯანმრთელებას გისურვებთ. Zahmet et. ბურჰან ბეი, რატომ შეწუხდით? Onur Bey. რას ამბობთ ონურ ბეი? მობრძანდით, აქეთ დაბრძანდით. Demek Kaan. ქაანის ბებია ხართ? Ne mutlu size. ასეთი საყვარელი შვილიშვილი რომ გყავთ, რა ბედნიერებაა. Çok seviyorum. რა საყვარელი ბავშვია. Ben de çok. ძალიან მიყვარს. Çok. Sen hala mı üzülüyorsun dersin? ისევ იმ სტატიაზე დარდობ? Nasıl üzüleyim? არ ვიდარდო? Annem benimle konuş. დედა შენი აღარ მელაპარაკება. Ben gerçeği biliyorum. მე სიმართლე ვიცი, ბენო. Olduğunu, neden olduğunu ben რა და როგორ მოხდა ყველაფერი ვიცი. ეს არ გმარა? Annem adına özür dilerim. დედაჩემის მაგივრად ბოდიშს მე გიხდი. Annenin bakışı. დადა შენის მზერას ვერ მივიწყებ. ტრულად მიყურებდა. Resmi gör. ფოტო რომ ნახა შენსავით ისიც გაოცდა. Her şey düzelecek. ყველაფერი მოგვარდება. აი ნახავ, ცოტა დრო მიეცე. მართალი ხარ, სადარდებელი გაგიჩინე. იმის მერე რაც ჩვენ გადავიტანეთ, ამას დარც ეძახი. ონურ-ბეი კარგად ყოფილა, გონს მოვიდა. Çok korktum. ცუდად რომ იყო ძალიან შემეშინდა. დამნაშავეები დაუჭერიათ. მთავარი ეს არაა, ბენო. Tetikçiler. მთავარია დამკვეთები დაიჭირან. Yaptıranlar. მაგრამ შენ ნუ იდარდებ. Neyse. ცოტა დავლიო. Şundan alayım mı biraz? ახალს მოგიმზადებ. ეს გაცივდა. არა, არ მინდა. Konyak mı var? ამაში კონიაკია? Çok az. ცოტა, დასამშვიდებლად. Kerem. ქერემ, მომისმინე. გთხოვ, ქერემ. ონურის მოსანახულებლად რატომ მოდიან? ვინ არიან? რას წარმოადგენენ? უბრალოდ მოვიდნენ. Oğlum ამისთვის რამეა საჭირო? sıfat mı lazım? რა თქმა უნდა. Anne baba olsalar მისი მშობლები რომ იყვნენ? Ortada bir nişan bile. მესმის, მაგრამ შენთვის ეს მისაღებია? Bence çok ვფიქრობ, კარგად მოიქცნენ. takdir ettim. ყვავილებიც უყიდიათ. Gelmişler. შეჰრაზადს დიდ პატივს ცემენ. Değer veriyorlar. Yapma. კარგი რა, არ გინდა. იმ ხალხით როგორ დაინტერესდი, ეს კარგად დავინახე. Betül. Aa. Şehrazat თითქოს საკმარისი არ იყო, რომ შეჰრაზადი თავის შვილთან ერთად მივიღეთ. Nedir kayınvalide? ახლა მისი ყოფილი დედამთილი და მამამთილიც გამოჩნდა. შენი არ მესმის, ფერიდე. ონური დაჭრეს. Uğradı. უნდა გაინტერესებდეს ეს ვინ და რატომ ჩაიდინა. Kim yaptı? Ne yaptı? შენ კი რაზე ფიქრობ, ფერიდე? Nelerle uğraşıyorsun? რა დაგემართა? Kerem o meseleyi ამ საქმეს ქერემი აგვარებს. yapanlar დამნაშავე დაიჭირეს, უკვე ციხეშია. Konu kapandı. ამით ყველაფერი დამთავრდა? Ya yine olursa ისევ რომ განმეორდეს, არ გეშინია? senin tek თუ შენი სადარდებელი მხოლოდ შეჰრაზადია. Nasıl yani? რისი თქმა გინდა? Yine bir şey. ონურს კიდევ რამე ემუქრება? Hayır zannet. მე ეს არ მithქვამს. Ay canım. კარგი ძვირფასო. Kapandı o mesele. ფერიდე, დამშვიდდი. Onur'un işi bu. ასეთ რამეზე ნუ დარდობ. Öyle uzun გთხოვ. şeylerle dert შვილს ბედნიერებას ნუ ჩაუშხამებ. oynama diyorum sana. შეჭამე. ბურჰან-ბეიმ ეს საიდან გაიგო? ქერემ-ბეიმ რომ დამერიკა მათთან ვიყავი. Ayrıca ალბათ ტელევიზორშიც ნახა. Meşhur oldum. ანუ ცნობილი გავხდი. შენ ყოველთვის ცნობილი იყავი. Kaan Burhan. ქაანი ბურჰან-ბეის სახლშია? ხო. Kız da mı geldi? გაბრაზდი აქ რომ მოვიდნენ. Haberim yoktu gelecek. მოსვლას რომ აპირებდნენ არ ვიცოდი. Üzülür mü bu? ამაზე როგორ უნდა გავბრაზდა? Aksine. პირიქით გამიხარდა. Demek ki ანუ ჩვენს ქორწინებას არ ეწინააღმდეგებიან. Çabuk yakala. თავდამსხმელები მალე დაუჭერიათ. Kerem Bey'in ქერემ-ბეის წყალობით. Kerem. ქერემის? ortalığı birbirine ხო. kattı. Hadi bakalım. მოდი ერთი კოვზი კიდე. İstemiyorum. აღარ მინდა. Peki. კარგი. Şehrazat. შეჰრაზად, Ayrılma ya. არ დამტოვა. Ayrılmam. არ დაგტოვებ. Artık biraz uyu. ოღონდ ცოტა ხანს დაიძინე. არ მეძინება. Sana bakmak. მინდა შენ გიყურო. Ama çok yorgunsun. დაღლილი ხარ. Ben sana bak. შენ რომ გიყურებ ვისვენებ. შემიძლია დავიზინე. Demek Kerem ესე იგი ქერემის წყალობით, არა? İyi akşamlar. საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა. Verdik adresi. პოლიციას მისამართი მივეცით, დამნაშავეები დაიჭირეს. საქმე დაიხურა? არა. Kapanmadı. მხოლოდ თავდამსხმელის დაჭერით ეს საქმე არ დაიხურება, აფა-ოღლუ. Bu iş kapanmaz Afaoğlu. დამკვეთიც უნდა დაისაჯოს. Yaptıran da girecek. Tamam. Celil zaten. კარგი, ჯელილი ისედაც ციხეშია. Sabahattin. საბაჰათინ. ჯელილი ასეთი სულელი არ არის. Bu işin კარგად იცის, რომ ამ საქმის დაკვეთა სარგებელს არ მოუტანდა. Yaptıran kim? დამკვეთი ვინ არის და რატომ? რაც შემეძლო ყველაფერი გავაკეთე ზაფერ. მეტი არაფერი შემიძლია. ჯელილის მეგობარი ხარ აფა-ოღლუ. ამ საქმეში შენც ხარ ჩარეული. მე რა შუაში ვარ? Allah Allah. ხომ შევთანხმდით, რომ მე არ შემეხებოდით? ნეტავ ამ საქმეში საერთოდ არ ჩავრეულიყავე. Sabahattin. საბაჰათინ. Poliste. ახლა პოლიციას აფა-ოღლუს საქმეს ნუ გაახსნევინებ. Zafer. ზაფერ, დაფიქრდი. Ben ასეთ სისულელეს რატომ ჩავიდენდი? Orası doğru. მართალია. Sana ჭკვიანი კაცი ხარ. Herhalde. ხო, ასეა. Onun için ამიტომ დამკვეთის ვინაობა გვითხარი. sen de rahat. შენთვის ასე აჯობებს. Bilmiyorum. არ ვიცი. Bil. მართლა არ ვიცი. Uzatma Sabahattin. საქმეს ნუ გაწელავ საბაჰათინ. İş büyür. იცოდე საბოლოოდ მაინც შენ დაზარალდები. Ona göre. მიდი გისმენთ. Ya ჯელილს ერთი სულელი შვილი ჰყავს. Kenan. ქენანი, ამბობენ მან დაუკვეთაო. რატომ? Aklınca სულელია. kahraman olacak. ეგონა ამით გმირი გახდებოდა. Kafası basmıyor. ახალგაზრდაა. Sözde. თანაც მამამისის გამო შურის ძიება მოინდომა. Öyle geldi. ხომ გესმის? მისი ნახვასაც შეიძლება. ეს უკვე აღარ ვიცი, გაუჩინარდა. აფა-ოღლუ, Ya bir გუჯგუუ ქენანის დამცველი ნამდვილად არ ვარ ქერემ ბეი. yapmayın. რომ ვიცოდე გეტყოდით. O zaman sen... ცოტა დროს კიდევ მოგცემთ. Ama bu çok... მაგრამ თუ ვერ იპოვე, რაც მოგივა, Gerisini sen. საკუთარ თავს დააბრალე. რა? Ne? ეს რას ნიშნავს? ვერ გავიგე ქერემ ბეი. Bir salağın. იმ სულელის გამო მე უნდა დავზარალდე. Doğru mu? ზაფერ, როგორ ფიქრობ? სიმართლეს ამბობს? ფიქრობ, რომ სიმართლეა. Bu kadar aptal ასეთ თავდასხმას მხოლოდ სულელი თუ დაუკვეთავდა. yaptırabilir. Akıl alır gibi değil. დამკვეთი ჯელილის შვილი იქნება. გისმენთ მეჰმედ ბეი. საღამო მშვიდობისა ქერემ ბეი. გაწუხებთ, მაგრამ გისმენთ. Var mı Burak? ბურაკზე რამე ხომ არ გაგიგიათ? სამწუხაროდ გავიგე. სამწუხაროდ? 16 gün 16 დღის წინ ფასაში გადავიდა. önce de 12 დღის წინ კი აეროპორტში ვიღაც ქალთან ერთად კონტრაბანდის გადატანისთვის დაუკავებიათ. tutuklanmış. 12 gün 12 დღეა რაც ციხეშია. aracılığıyla საკონსულოს წყალობით ვიპოვეთ. თქვენ რომ არ მოგეთხოვათ, ვერაფერს გავიგებდით. Tarihi eser kaçak. კონტრაბანდა. İnanamıyorum. ვერ ვიჯერებ. ჩემოდანი მძღოლს მიეცი მანქანაში ჩადოს. დიახ. Sen ne დედა, რას აკეთებ? Anne. ჩემი შვილის ციხიდან გამოსაყვანად ფასაში მივდივარ ქერემ ბეი. Anne. გაჩერდი დედა. Yarın giderim. ხვალ მე წავალ. შვილო, ხვალ სხვა საქმე გამოგიჩნდება. თან შენი ძმის გამო თავს ნუ შეიწუხებ. დედა, Geç kalıyoruz. მეჰმედ ბეი, ვაგვიანებთ. Anne. დედა გთხოვ. Mehmet Bey halleder. მეჰმედ ბეი მოაგვარებს. Gidecek değilim. ფასაში არ გაგიშვებ, დამშვიდდი. ვერ დამშვიდები, მივდივარ. არა დედა. თავი დამანებე. Anne. დედა, ხვალ მე წავალ. Oturur musun şuraya? დაჯექი გთხოვ. შვილის მოსაძებნად შენგან ნებართვა არ მჭირდება ქერემ. თავი დამანებე. Tarihi eser. კონტრაბანდისტი შვილის დასაცავად მიდიხარ? İnanıyorsun. გჯერა რომ შენი ძმა ამას ჩაიდენდა. დედა, ჩემი ძმა აეროპორტში ამის გამო დაიჭირეს. არ უნდა მჯეროდეს? არ შეიძლება მახეში გაბმულიყო. Bir yanlışlık. ან რამე შეცდომა იყოს. გრცხენოდეს ქერემ. გამარჯობა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, ონურ ბეი. გმადლობ. Hoş geldin. გვიხარია რომ დაბრუნდით. გმადლობ. Zor oldu ama bırak. გაჭირდა, მაგრამ ბურაკ ბეის გამოყვანა მაინც მოახერხეთ. რა მოხდა? როგორც სევალ ჰანიმი ვარაუდობდა, იმ ქალის მახეში გაება. კამილა მაურა, კოლუმბიელია. Burak Bey'i ikna etmiş. ბურაკ ბეიმ ფასაში გასეირნება შესთავაზა. Kaçakçılığı yapan bir ქალი ბევრჯერ ნასამართლევი ყოფილა. sabıka ერთ-ერთი კონტრაბანდული ბანდის წევრია. ერთხელ მალტაშიც დაუჭერიათ. Burak hiç mi anlamamış? ბურაკი ვერ მიხვდა საქმე ვისთან ჰქონდა. Zor. ამის მიხვედრა ძნელია. წესიერი ქალი ჩანს. Niye Burak'ı seçmiş? ამ მახისთვის ბურაკი რატომ შეარჩია? Seçkin bir genç, düzgün. ბურაკ ბეი იდეალური ვარიანტი იყო. მოწესრიგებული, კარგი უნივერსიტეტის სტუდენტი. Evlenmez diye düşündüm. ეშვს არავინ მიიტანდა. Nasıl hallettiniz peki? როგორ მოაგვარეთ? კონსულის წყალობით. იცოდნენ, რომ ბურაკ ბეი უდანაშაულო იყო, მაგრამ რომ არ წავსულიყავით, დარჩენა მოუწევდა. Yine de გამოყვანა მაინც გართულდა? Öyle. დიახ. დედა, ნიუ-იორკში დაბრუნების ნება რატომ დართე? ცოტა ხან სტამბოლში დარჩენილიყო. რომ ვცოდნოდა, რომ ასე ძალიან მოგენატრა, დარჩენას დავაძალებდი. Arkadaşlar მეგობრებო, ერთი თვეა ერთმანეთი არ გვინახავს. oldu. Değil mi biz ayrılalı? Evet. დიახ. დიახ. Bu zor gün. ეს რთული დღეები თქვენი წყალობით იოლად გადავიტანე. Çiçek gönder. ამისთვის Ziyaret edenlere. Kısacası თითოეულ თქვენგანს მადლობას გიხდით. თავს გაცილებით უკეთ ვგრძნობ. შესაბამისად, ბინიაფიც მუშაობას წარმატებით ააგრძელებს. Çok teşekkür. დიდი მადლობა. გმადლობთ. გმადლობთ. წარმატებას გისურვებთ. Evleneceklermiş öyle mi? Evet öyle. Süper bir şeymiş o. მაგარი რამეა. Yeni mi? ახალია? Yeni. ო, ახალია. Eşek yük. ძალიან ძვირი იქნება. Oğlum hiç para. ფული აღარ ახსენო. Ekstra geldi yine. ახლა ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ. Bu çok normal. Deli ო, ასე იქნება. უაზროდ ფლანგავ. kendine yeni ceket alma. გასულ კვირას ჟაკეტის საყიდელი ფულიც აღარ ქონდა. Babanın sağ ვალდებული ვარ. ახლა ბურჰან ბიძიას მარჯვენა ხელი ვარ. იმიჯზე უნდა ვიზრუნო. Ya son სონერ, 500 ლირა გაქვს? Niye? რად გინდა? Kredi kartı. საკრედიტო ბარათის დასაფარად. Ne gezer oğlum ben de 500 ლირა საიდან მექნება? Geçen ay çok açıldım. გასულ კვირას მამაჩემს თხოვე. Söyle canım. გისმენ ძვირფასო. Aşkım ne yapıyorsun? მაინტერესებდა რას აკეთებდი. Ne oldu? არაფერს, მაღაზიაში ვარ. რძე დალიე? დავლიე, დავლიე. Demir hapını da almayı ვიტამინების დალევა ხომ არ დაგავიწყდა? ალექიმალ, უკვე ექიმი გახდი. არაფერიდან ვიწყებიან უღელავ. Kendini თავი არ გადაიტვირთო, კარგი? სახლში წადი დაისვენე. Tamam. Tamam. კარგი, კარგი საყვარელო, ნუ ღელავ. Vallahi წუთითაც არ გივიწყებს. bırakmıyor seni. Canım. ასეა. Onca iş იმდენი საქმე აქვს და მაინც სულ ვახსოვარ. შეყვარებულია, ძალიან უყვარხარ. vır vır ettin çocuğa. Merhaba Cansel Hanım. გამარჯობა ჯანსელ ხანიმ. გამარჯობა. Ben avukat მე ბურჰან ბეის ადვოკატი. Burhan Bey'in avukatı. რუჰი სიაღდაღი ვარ. მე ერთერთან გასაგზავნის საქონელი გაამზადებინე? Şimdi halledeceğim. ახლავე მივხედავ მამა. Ben sana ne? რამდენი ხნის წინ გითხარი? Hala halledeceğim. შენ კი ჯერ არ მოგიგვარებია? Önce bir tabakla... ჯერ სხვა საქმეს მივხედავ მეთქი. Varlığınla რაზე ფიქრობ? Bundan bir ასე არაფერი გამოვა შვილო. üç günde adam სამ დღეში განიც კი კაცად იქცა. მაგრამ შენ რას აკეთებ? halledeceğim baba. მოვაგვარებ მამა, მოვაგვარებ მამა, მეტი არაფერი არ მესმის. Başka bir diyeceğin yok. სხვა თუ არაფერი გინდა წავალ და საქმეს მივხედავ. წადი, წადი, მიხედე საქმეს. Bakın. Siz üzülüyor. მისმინეთ, თქვენ წუხართ, მე კი დავიღალე. Bitsin artık bu. დროა ეს საქმე დავასრულოთ. სასამართლოში წადით, ვინ გიშლით? Sen bir sus. თქვენ გაჩუმდით. Bir kere daha sor. კიდევ ერთხელ გეუბნებით. ეს საქმე მშვიდად მოვაგვაროთ. O ev benim. ის ჩემი სახლია. არავის დავუთმობ, ტყუილად ირჯებით. კარგი. Peki. მე ყველაფერი გითხარით, მაგრამ მომდევნო შეხვედრაზე ასე აღარ იქნება. Olmayacak. თქვენთ რა, მემუქრებით? Biliyorsunuz. Tamam canım. კარგი ჯანსელ, დამშვიდდი. Etmem Cansel. არავის ვემუქრები ჯანსელ ჰანიმ. რაც საჭიროა იმას გავაკეთებ. Არა. დაურეკე. ალი ქემალს დაურეკე. არა, არ დავურეკავ. Kızım adam ჯანსელ გემუქრება. seni. ეს ყველაფერი უბრალოდ სიტყვებია. Benim მე ძალიან ვღელავ და ალი ქემალსაც აღარ გავანერვიულებ. İyi de. ხო, მაგრამ ჯანსელ, გთხოვს ევგი, ნუ ერევი. მუშაობა უკვე დაიწყე? რა თქმა უნდა. Ne yapayım? ბევრი საქმე მაქვს. ძალიან. Teşekkür ederim. მადლობ. Afiyet. არაფერს. ეს რა არის? Bitki çayı. ჟასმინის და სხვადასხვა ყვავილების ნაყინი. Ben bitki çayı sevmem ki. ასეთი ჩაი არ მიყვარს. ყავას დავლევ. Bu kadar ilaç წამალს როცა სვამ, ამდენი ყავა არ შეიძრება. içmek yok. გთხოვ ძვირფასო, ჩემი ხათრით. Hatırım için. ძალიან გთხოვ. Peki. კარგი. Hatırın için. შენი ხათრით. Ne oldu? რა ხდება? სიტუაცია შეიცვალა. Değişmiş mi biraz? ბინიაფის აქციების ფასი დაეცა და Geçmişti bir ara. Benim სიტუაცია მას შემდეგ გამოსწორდა, რაც ის ადამიანები დაიჭირეს, ვინც ჩემზე თავდასხმა მოაწყო. Kerem de çok iyi. ქერემი ძალიან დაგვეხმარა. Neyse. კარგი, მუშაობაში ხელს აღარ შეგიშლი. Konuşuyorsun. Aa, რას ამბობ? Ben უშენოდ რას გავაკეთებდი? შენ რომ რამე მოგსვლოდა, მე რას გავაკეთებდი? ონურ, Hemen მუშაობა უკვე დაგიწყია. არ მიჯერებს ქერემ ბეი. Ne oldu? იქნებ თქვენ ურჩიოთ, რომ ძალიან არ გადაიტვირთოს. Kendini. წავედი, დროებით. Çok güzel bir açıklama. ძალიან დაგვეხმარე. Hemen top. შენი წყალობით ყველაფერი სწრაფად მოგვარდა. Söyle. ისეთი არაფერი, ცოტა ვისაუბრეთ. ზაფერ ბეიმ მითხრა თავდამსხმელების დასაჭერად რაც გააკეთე. Seni bu ვერ მოვისვენებ, სანამ თავდასხმის დამკვეთსაც არ დაიჭერენ. etmez Onur. ჯერ ყველაფერი არ დამთავრებულა. Ben nasıl teşekkür ederim? არ ვიცი მადლობა როგორ გადაგიხადო. შეიძლება მსგავს მდგომარეობაში მეც აღმოვჩნდე. გავსწორდებით. Saçmalama. სისულელეს ამბობ. Çok მადლობ. ბენო, İyi misin sen? კარგად ხარ? კარგად ვარ. Bennu ne oldu? ბენო, მითხარი რა მოხდა? Anlatacak bir şey. არაფერი შეჰრაზად. Kerem hala ქერემი არ მელაპარაკება. Düzelir. ყველაფერი კარგად იქნება. უამრავი რამ მოxda. Bir sürü şey oldu benim. ქერემ ბეიც გადაიხალა. Kerem Bey'in derdi başından. ცოტა დამშვიდდეს. Ondandır. შერიგდებით. Biraz sakinleşsin konuşursunuz. აი ნახავ. არა. ამჯერად ყველაფერი მართლა დამთავრდა. Ben kabul etmek istemiyorum. ამის დაჯერება არ მინდა შეჰრაზად, მაგრამ მგონი დავშორდით. Efendim. ყავა მზად არის. გმადლობ ფირდევს. არაფერს. გმადლობ. ფერიდე ჰანიმ. O kahve ფირდევს ყავა ჩემთვისაც მოამზადე. დიახ. ben almayayım. ვერ დავლევ. რატომ? Şehrazat'a sözüm. შეჰრაზადს შევპირდი, ბევრ ყავას არ დავლევ მეთქი. კარგი, მაშინ ცაცხვის ჩაის მოგიმზადებთ. Lütfen. კარგი. Nikah için. ონურ, ნიშნობის დღე დანიშნეთ? რაც მოხდა ამის მერე ნიშნობის დღეზე როგორ უნდა იფიქროს ბეთულ? Daha iyi. საავადმყოფოდან ახლახანს გამოწერეს. Ama iyileş. ხო, მაგრამ თავს კარგად გრძნობს. Bekleyecek. რას ველოდოთ? Yapma Allah aşkına. ვფიქრობ ძალიან ჩქარობთ. Arkasından atlı kovalıyor. ძალიან მეჩქარება. Bir an evvel. მინდა ქორწილი მალე გადავიხადოთ. Diyorum. ქორწილის დღე რაც შეიძლება მალე დავთქვათ. Bence. ჩემი აზრით ნიშნობა უფრო მნიშვნელოვანია. Ama თუმცა თვითონ უკეთ იციან. Niye? ნიშნობა? მე როგორც დეიდას მხიარული ხალისიანი ქორწილი მინდა. Diyorum. გასაგებია? კარგი დეიდა, ნუ იდარდებ. მხიარული და ხალისიანი ქორწილი გვექნება. საოცარი ქორწილი უნდა იყოს. ტორტი, ცეკვა, ზღაპრული ქორწილი. სიყვარული ძალიან ძნელი ყოფილა. Sevilmiyor seven. მე ბედნიერი. აღარასოდეს ვიქნები. ყველაფერი დამთავრდა. Yapma Bennu. ბენუ, გთხოვ. Hala mı aynı şey? ნუ ნერვიულობ. ასე ნუ განიცდი. Ne doğuracağım? როგორ მოვიქცე? Kızıyorum ama. მოითმინე. Düzelecek diyorum. ხომ გეუბნები, ყველაფერი მოგვარდება. ქერემი მართალია. მე მისი სიყვარულის ღირსი არ ვარ. ამას ნუ ამბობ. შენ სიყვარულს იმსახურებ. რა მდგომარეობაში ვარ? ის ფოტოები, რომელიც ჟურნალში დაიბეჭდა, როგორ უნდა დაივიწყოს? ძვირფასო. Her gün. ყოველ დღე ჟურნალებში იმდენ ტყუილს წერენ. კარგი რა, ასე ნუ განიცდი. საქმეც ესაა შეჰრაზად, რომ ტყუილი არ დაუტერიათ. ნასვამი ვიყავი და ანტიდეპრესანტი დავლიე. ცუდად გავხდი. შეცდომა დაუშვი. ჯუჯმკრველობა ხომ არ გიცდია? Zayıfım ben. შეჰრაზად. Çok zayıf. ძალიან სუსტი აღმოვჩნდი. Bennu. ბენუ. ცხადია, რომ ზეინების მეგობარმა სემა დურმაზმა გაზეთში ეს ამბავი შეგნებულად დაბეჭდა, სკანდალი რომ გამოეწვია. Bennu da fazla bir ბენუ ძალიან აზვიადებს, ასეთ ამბებს ყურადღებას ვინ აქცევს? Öyle deme. ზაფერ ბეი, არასასიამოვნოა საკუთარ თავზე ასეთი ამბის გაგება. ამის შემდეგ ჩემი და განადგურებულია. შენს დაზე მეტად თითქოს შენ განიცდი. რა თქმა უნდა, განვიცადე. კარგი. Çok meşgul ettim sizi de. ამით თავს აღარ მოგაწყენთ. საქმე სხვაც ბევრი გაქვთ. რას ამბობ? Yaptıkları იმ ჟურნალისტს პასუხს მოვთხოვთ. Melek. მელექ არ ინერვიულოთ. Ablana da ბენუსაც გადაეცით დამშვიდდეს. რას აპირებთ? Orasını ამ საქმეს მე მივხედავ. გმადლობთ. უკაცრავად ძალიან მოგაცდინეთ. სახლში წასვლას აპირებდით. Dinliyorum. გისმენთ. Kaçta? რომელზე? Efendim Zafer. გისმენთ ზაფერ ბეი. Öyle mi? კარგი. Güzel. Abla. უსვენ. რა ხდება? Ya. ცოტა ფულს ვერ მასესხებ? რისთვის? Ya kredi საკრედიტო ბარათის დასაფარად. Bana mı sor? როცა ხარჯავდი მკითხე? Ya borç diyor. უბრალოდ მასესხე. Başka kapıya. სხვა სთხოვე. Ya ay başında. თვის დასაწყისში ხელფასს ავიღებ და დაგიბრუნებ. Faiz binecek. რომ არ დავფარო, პროცენტი დაემატება. ყველაფერში რომ მეწინააღმდეგებოდი, ამაზე მაშინ უნდა გეფიქრა. Vermiyor. ესე იგი არ მაძლევ? რა სისუნელია განი? მაქვს და არ გაძლევ? O sağ kolu დაგავიწყდა წლების განმავლობაში შეგროვებული ფული ბურჰან ბეიმ რომ გამომართვა. Yıllar ამის მერე ფულს მე მთხოვ? Verdiğim parayı დაფიქრდი, ფული საიდან მექნება? amcan. Sen საიდან? de benden. Ya boş ver. კარგი რა. Sen yine ცოტა მაინც გექნება შენახული. Abuk subuk. თავი ნუ მომაბეზრე, რომ მქონდეს შენ მაინც არ მოგცემდი. იმის მაგივრად რომ შენი დის გვერდით ყოფილიყავი, წახვედი და ბურჰან ბეის ზურგს ამოეფარე. Öyle olsun. კარგი, ასე იყოს. Füsun Hanım. ფუსუნ ჰანიმ, Yine ne var? რა იყო, რა მოხდა? ბურჩინი თუ ტვირით მიდი და მიხედე. არა, ბურჰან ბეი გეძახით. Beni mi მე მეძახის? Hı hı. Biraz დიახ, ზევით ამოვიდესო. Otursana oğlum. დაჯექი შვილო, უკვე თავ რომ მეხვევა. ჩემი ნახვა გინდოდათ მამა? შემოდი დაჯექე. Otur. რამე ცუდი მოხდა? Şimdi beni კარგად მომისმინეთ. Biz მე და დედა თქვენმა დიდხანს ვისაუბრეთ და გადავწყვიტეთ. Hayırdır inşallah. იმედია ყველაფერი კარგადაა. Bizim yaşımız ჩვენ უკვე ვბერდებით. Kimse bu ერთ დღეს ყველა მოვკვდებით. Ölüm hak მემკვიდრეობაზეც უნდა ვიფიქროთ. yıllarımız. ალაჰმა დაგიფაროთ. ასე რატომ ლაპარაკობთ მამა? Dünya malı აქაურ ქონებას იმ ქვეყნად ვერავინ წაიღებს, შვილო. Sonra hukuk ne diyor? ჩვენი სიკვდილის მერე როგორც განგება მოითხოვს, ყველაფერი ისე მოხდება. Servetim yerini bul. მე და ნადიდე ჰანიმმა ვისაუბრეთ. Nadide Hanım'la benim მინდა რომ ჩემი ქონება სიკვდილამდე der var. Onları daha hayatta ჩვენს შვილიშვილებს გავუნაწილო. Paylaştırdık. ეს როგორ? Yalova'daki çift ბუქეთს იალოვას ფერმა და დოგანცილარის სახლი დავუტოვეთ. Bıraktık. Taşhan'daki თაშანის მაღაზიები ბურჯუს დარჩება. Kayseri'deki Evliya ქაისერის და აღირნას მიწები ბურჩინს უანდერძეთ. Burçin'e kalacak. Aman მამა, ეს ყველაფერი რა საჭიროა? ალაჰმა დაგიფაროთ. Bunlar ეს ყველაფერი ჩვენთვის მნიშვნელოვანია. Mülkler. Hayatta ol სანამ ცოცხლები ვიქნებით, ben bildiğim gibi ყველაფერს ჩვენ მივხედავთ. Ama biz öldükten sonra მაგრამ ჩვენი გარდაცვალების შემდეგ kimsenin bir kuruş hakkı არ გვინდა რამე გაუგებრობა მოხდეს. Gelin. რაც შეეხება ამ სახლს, ამ სახლს? Bu evi, ო, რაც შეეხება ამ სახლს, bu evi de გადავწყვიტეთ ქაანს ვუანდერძოთ. Biz öldükten sonra ჩვენი გარდაცვალების შემდეგ ქაანს დარჩება. საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა. რა ხდება? Dolaştın mı? ანკარა როგორ მოიარე? Aldık haberlerini. საბაჰათინ, შენი ამბავი გავიგეთ. Diye yoklamışsın. მხარდაჭერა ვერ მოიპოვე. Destek bulamamışsın. ზოგი კარი დახურული დაგხვდა. Bazı kapılar hiç açılmamış. Yanlış hamle. არასწორი ქმედებით შეიძლება მეგობრები დაკარგო. Bunu bilmen lazım. ეს უნდა იცოდე, აფაოღლუ. O yanlış ეს შეცდომა ჩემი ბრალი არ იყო, ქერემ ბეი. Celil'in salak ყველაფერი ჯელილის სულელი შვილის ბრალია. Sonuç? მერე? Sonuç? მერე? Benim size რაღაც მინდა გთხოვოთ. Burada რაზეც აქ ვისაუბრებთ, ჩვენ შორის უნდა დარჩეს. Orası გააჩნია რაზე ვისაუბრებთ. O sana გეტყვით ის სულელი სად იმალება. Ama adresi მაგრამ არავინ უნდა იცოდეს, რომ მე გითხარით. Aslında Kenan bunu მართალია ქენანს ვენდობი. Yine de ben de თუმცა მინდა გაგაფრთხილოთ. Evet. რა? Yakalandığı anda არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოააშკარავდეს, რომ ეს მე გითხარით. Ama malumunuz benim ამ ამბის გამოაშკარავება პრობლემებს შემიქმნის. Duyulmasın lütfen. Benim მე ვიცნობ საბაჰათინ. Ben მოცემულ სიტყვას არასოდეს გავტეხ. Kerem benden daha sözünde. ქერემს საკუთარ თავზე მეტად ვენდობი. Yani sen ვერავინ გაიგებს შენ რომ გაეცე. Sağ ol. გმადლობ. ქენან ქარაბაში დუზჯეშია. Beri Kenan იმ შემთხვევის შემდეგ ნიზამეთინ დემირის მამულში იმალება. გმადლობ. Afaoğlu. აფაოღლუ, დაივიწყე რომ ერთმანეთს ვიცნობთ. Sağ ol. გმადლობ. Alo. ალო. Kabrio. ქაბრიო. Nasılsın? როგორ ხარ? Ayın 16-ში რომ იყოს? Nasıl? რაზე მეუბნები? Düğün için. ქორწილზე. Düğün mü? ქორწილი? უკვე დროა ქორწილისთვის მზადება დავიწყოთ. 16 ივლისი? Temmuz. ივლისი? Ben Temmuz'a. ივლისამდე ვერ მოვიცდი. ივნისი. Haziran. 16 ივნისი, ორშაბათი. რას იტყვი? ქორწილის სამზადისი რომ არა დღესვე დავქორწინდებოდით. Pardon. უკაცრავად, ბოდიშს გიხდით. არა, შემოდი ბენო. Ben bir şey soracaktım. რაღაც მინდოდა მეკითხა. კითხე. Soracaktım. მინდოდა მეკითხა. რა მოხდა? Söyle ve göstereceğim. გეგმა მინდოდა მეჩვენებინა, მაგრამ მოტანა დამავიწყდა. არა უშავს. უკაცრავად დაბნეული ვარ. Nesi var benim? რა დაემართა ბენოს? ქერემ ბეის ეჩხუბა. Niye? რატომ? ჟურნალში დაბეჭდილი ფოტოს გამო. ფიქრობს, რომ საბოლოოდ დაშორდნენ. რას ნიშნავს დაშორდნენ? ამ ამბიდან უკვე ერთი თვე გავიდა, ალბათ ქერემ ბეიმ დაშორება მართლა გადაწყვიტა. Kerem icap. ქერემი ძალიან აზვიატებს. იქნებ ქერემ ბეის დაელაპარაკო. Yok. არა, ამას ნუ მთხოვ. En son konuşmaya çalıştım. ბოლოს რომ მცადე დალაპარაკება ძალიან ვინანე. Pişman etti beni. Senden მითხრა შენი ჭკუის დარიგება არ მჭირდებაო. განი, განი. გისმენთ? Burada biraz para var. აქ ცოტა ფულია. Belki sen de biliyorsun. ალბათ იცი, ხანდახან შენი დის დახმარებით დედაშენს ფულს უგზავნე. Ama bundan ამის შემდეგ შენ მოგცემ და გაუგზავნე, კარგი? vereceksin, tamam mı? Sağ ol Burhan amca. მადლობ ბურჰან ბიძია. თქვენთან ვალში ვართ. Bir unutmuş. ბოლო დროს გაგზავნა და გვავიწყდა. სასწრაფოდ გაუგზავნე. არ გადადო. Şimdi çıkar hallederim. ნუ ღელავთ, ახლავე გავგზავნე. Hadi eyvallah. კარგი, წადე. კარგად იყავით ბურჰან ბიძია. გმადლობთ. 300, 400, 500. Ulan bu kadar mı olur? ძალიან მჭირდებოდა. Be. კარგია. იმაზე წინ წასულხართ, ვიდრე ველოდე. Onca bak ყველაფერი გადავლახეთ. bir iş çıkar. მინიაფის შესაფერისი ბევრი კარგი პროექტი წამოვიწყეთ. Yalnız manyak. მგონი დროა აქტიურ მოქმედებაზე გადავიდეთ. რა იტყვი ზაფერ ბეი? Bence de. გეთანხმები, ვფიქრობ დროა პროექტის საზოგადოებას წარვუდგინოთ. Zamanıdır. მელექს წინ მნიშვნელოვანი გამოცდა ელოდება, ვნახოთ თავს როგორ გაართმევს. Sizin bu konuda აიშე ჰანიმ ამ საკითხზე რატომ ღელავთ? უბრალოდ აღნიშნე, რომ მძნელია. თუ შეიმჩნიეთ, რომ ბოლო დროს ისეთ საკითხებში ერევით, რაც თქვენ არ გეხებათ. არა, ქერემ ბეი, მინდოდა მეთქვა, რომ თუ დაგჭირდებით, დასახმარებლად მზად ვარ. გმადლობ აიშენ, შენი დახმარება არ გვჭირდება. Efendim? გისმენ? Hayır. არა? Tamam ya. კარგი, გმადლობ. Teşekkür ederim. დიდი მადლობა. Yok hayır. არა, Bu cezai. ეს სასჯელი საკმარისია. Merhaba. გამარჯობა. გამარჯობა, რა დაგემართა? რამე მოხდა? მადლობ ზეინებ. შენი წყალობით ყველაფერი დავკარგე. რა მოხდა, მომიყევი? დამირეკეს, დამავალეს მერე ერთ კორესპონდენტს სახელმწიფოს ამბების გაშუქებაში დავეხმარე. შენი ახირების გამო ჩემი კარიერა დამთავრდა. İnanamıyorum. ვერ ვიჯერებ. Senin aklın მეც ვერ ვიჯერებ, რომ შენ შკუაზე გავიარე. მერე? რას ფიქრობ, სამსახურიდან წამოდი. სისულელეს ნუ ამბობ. ჩემი ბინის ქირა შენ გადაიხდი? ხო? სემა, იმის სათქმელად მოვედი, რომ კომპანიას ვხსნი. და მინდა სამსახური შემოგთავაზო. რას ამბობ? ახალი საქმე წამოვიწყე. თუ სურვილი გექნება, ერთად ვიმუშაოთ. თუ გინდა პარტნიორები გავხდეთ. საკუთარი ბიზნესი რატომ არ უნდა გქონდეს? რას იტყვი? Anlamadım. ვერ გავიგე? Seni vurduran ის კაცი დაიჭირეს, ვინც შენზე თავდასხმა მოაწყო. ოპერაცია ახლა დასრულდა. Şaka yapma. სერიოზულად ამბობ? რა მოხდა? სერიოზულად ვამბობ. ჯელილ ქარაბაშის შვილი დუზჯეში დაიჭირეს. Yakalandı. ახლა განყოფილებაში დაკითხვაზე მიხავთ. İnanamıyorum. ვერ ვიჯერებ. დაიჯერე ონურ. Beni vurduran adam yakalanmış. ის კაცი დაიჭირეს, ვინც ჩემზე თავდასხმა მოაწყო. როგორც იქნა? Ben şimdi kabriyoya gidiyorum. ახლა კაბრიოში მივდივარ, თუ რამე სიახლე იქნება, გაგაგებინებ. Tamam Zafer abi. კარგი ზაფერ ბეი, გმადლობ. Görüşürüz. ონურ, ჯერ არ წასულხარ? ახლა გავდივარ. Nereye? სად მიდიხარ? Yasemin'le buluşacağım. იასემინს უნდა შევხვდე. Şu başkanlık işiyle ilgili. პრეზიდენტობის კანდიდატურასთან დაკავშირებით საუბარი მინდაო. Sakın hayır deme, tamam mı? უარი არ თქვა იცოდე. Niye? რატომ? Niyesi mi var canım? რა დაგემართა? TÜGİB'in თუგიბს შენნაირი ხელმძღვანელი სჭირდება. ქერემ ბეი, ამ გეგმის მონაცემებისთვის იქნებ ერთად გადაგვიხედა. რა თქმა უნდა, გადავხედოთ. პაპა, ქაანი ჩვენთან კიდევ მოვა? Tabii. რა თქმა უნდა მოვა, საყვარელო. ქაანი ძალიან შემიყვარდა, მეც. Tabii sever. უნდა გიყვარდეს, ის ხომ თქვენი ძმაა. Kaan'ı arada bir თუ მოგენატრეთ დაურეკეთ ქაანს და უთხარით, რომ ჩვენთან მოვიდეს. კარგი, კარგი პაპა. რა დაგემართა? Çok kötüyüm. ცუდად ვარ, სევგი. Nasıl kötü? რა მოხდა? Kanamam. სისხლდენა მაქვს. Ne diyorsun? რას ამბობ? Gel otur. მოდი, დაჯექი. Yavaş. ნელა, ნელა. Yavaş. აქ დაჯექი. Yavaş. მოდი. Otur şuraya. Otur. Otur. დაჯექი. Ay hemen. საავადმყოფოში უნდა წავიდეთ. Ya ne oldu? დამშვიდდი. Delirdin mi? გაქიჩდი, რას ამბობ? შენი მობილური ტელეფონი სად არის? Nerede? შენი ტელეფონი. ტელეფონი რად გინდა? Ali Kemal'i. ალი ქემალს დავურეკავ. არა, არა, არაფერი უთხრა. გთხოვ, ჯანსელ საკმარისია, მორჩა. Onu söyleme bunu. საკმარისია, ნუ მეკამათები. Can. Alo. ალო. ახლა სად არის? Tamam. კარგი, ახლავე მოვდივარ. Size afiyet olsun. სასწრაფოდ უნდა წავიდე. ნახვამდის. სად მიდიხარ? İşim var. საქმე მაქვს მამა. Ne işin var? ამ დროს რა საქმე გაქვს? İşim var. Bir საქმე მაქვს, წავალ და მალე დავბრუნდები. İşiymiş bu akşam. ასე გვიან რა საქმე გაქვს? Ne olur baba. კარგი რა მამა. Geç otur sofraya. მოდი მაგიდასთან დაჯექი. Nereye? ალი ქემალ, ამ დროს სად მიდიხარ? სუფრასთან დაჯექი მეთქი გითხარი. დასხედით ბავშვებო. Ali ალი ქემალ, მალე დავბრუნდები. ისევ იმ ქალთან მიდის. დარწმუნებული ვარ. ფუსუნ, არ გინდა. Bennu'yla ბენუ რომ გავიცანი, აჰმედი მაშინ ახალი გარდაცვლილი იყო. Bennu. თავს აშინლად ვგრძნობდი. ბენუ მარტო არ მტოვებდა. ჩემს გასამხიარულებლად ყველაფერს აკეთებდა. ალბათ და რომ ყოლოდა ჩემთვის ამდენს ვერ გააკეთებდა. Bennu gel. ბენუ მართლა ძალიან კარგი ადამიანია. İyiden de öyle. ძალიან კარგია, მაგრამ Ama hiç hak etmedi. ბევრი უსამართლობა შეემთხვა. Değil mi kardeşim? მე მგულისხმობ შეჰრაზად. Hayır. არა, არ იფიქროთ, რომ თქვენ საქმეში ვერევი, მაგრამ Bennu'ya biraz იქნებ ბენუსაც გაუგოთ. Şu an ჩემგან ყველა ყოველთვის რაღაცას ითხოვს. Herkes benden. დავიღალე შეჰრაზად. Anne, დედაჩემი, ბენუ, Bennu, ბურაკი. Burak. Ama Bennu siz ბენუს ძალიან უყვარხართ. ყველას მხოლოდ მე უნდა გავუგო. Artık herkes შეჰრაზად, annemden çok. მართლა ძალიან დავიღალე. Evet. Anladım. მესმის. Geç oldu. ძალიან გვიანია. Bizim işte თუ არ გეწყინებათ მე წავალ. ქაანი მელოდება. კარგი. ღამე მშვიდობისა. მე შენ მიყვარხარ შეჰრაზად. შენ. Düşme. ფრთხილად. Ay tamam. კარგი, კარგი, ნუ ღელავთ. ძალიან განერვიულეთ. რა თქმა უნდა, ძალიან ვინერვიულებ. მეგონა რამე სერიოზული დაგემართა. კარგია რომ ყველაფერი კარგადაა. წავალ ჩაის მოვამზადებ. კარგი. Bu უზანშ. მოდი აქ დაწექი საყვარელო. დაწოლა არ მინდა, ასე კარგად ვარ. ძვირფასო. მართლა კარგად ხარ? ნუ ნერვიულობ, კარგად ვარ. ხომ გახსოვს ექიმმა რაც თქვა? სიმძიმის საწევა და გადაღლა არ შეიძლებაო. ალი ქემალ, მთელი დღე ამას მიმეორებ. კარგად ვარ, ნუ ღელავ. Git artık. შენი წასვლის დროა. Gitmeyeceğim. არ წავალ. Seninle შენთან დავრჩები. İyi de კარგი იქნებოდა, მაგრამ უნდა წახვიდე. Yalnız bırak. მარტო ვერ დაგტოვებ. მარტო არ ვარ. სევგი ჩემთან იქნება. Tabii canım ben რა თქმა უნდა, ძვირფასო, მე შენთან დავრჩები. ძვირფასო, გთხოვ, წადი. Burada შენი დატოვება არ მინდა ძვირფასო. ძვირფასო. პრეზიდენტობის კანდიდატობაზე დათანხმდი? იძულებული ვიყავი. იასამინმა და ქერემმა სხვა გზა აღარ დამიტოვეს. İyi. ძალიან კარგი თუ გიბის პრეზიდენტობა მოგიხდება. ასე ფიქრობ? Ama seçim არჩევნები ჩატარდება? Yani yapılacak. ჩატარდება, მაგრამ მხოლოდ ფორმალურად. Korktun mu? შეგეშინდა? Ya korkarım ben. ჭექაქუხილი ძალიან მეშინია. ნუ არაფრის გეშინია. მე ხომ შენ გვერდით ვარ. Tamam canım. Korkma. კარგი. საშიში არაფერია საყვარელო. დამშვიდდი. დამშვიდდი ძვირფასო. Yine dost. ისევ იმ ქალთან იყავი, არა? Hiç ვერ ივიწყებ? Ananın შენი ოჯახის წევრები ვახშამი მიატოვე და იმ გოგოსთან გაიქეცი. არც კი გრცხვენია. Mutsuz. მამა, ძალიან უბედური ვარ. სიცოცხლე აღარ მინდა. სიკვდილს ვნატრობ, მამა. ჩემს ცხოვრებას აზრი არა აქვს. უბედური ვარ. Böyle hayat. უბედური, გესმის მამა? Ali Kemal.ალი ქემალ. Beni სახლს მივატოვებ და წავალ. başka hiç kimse. ბავშვების მეტი არავინ მყავს. Gidersem აქედან თუ წავალ, მხოლოდ მათი მიტოვება მომიწევს. ama მაგრამ მათზე დედა იზრუნებს. Annem var. აღარ შემიძლია მამა. Arkada kal. დავიღალე. Ne olur. რომ მივატოვო რა მოხდება? Bırak beni gideyim. Ne olur. დავიღალე მამა. ალი ქემალ. მშვიდობისა. გამარჯობა. ისეთი ხმა გაქვს, ალბათ გვიან დაიძინე. არა, თავს შევუძლო გრძნობ. ავად ხარ? რა დაგემართა? ალბათ გავცივდი. თუ ავად ხარ, გამოგივლი და საავადმყოფოში წაგიყვან. არა, რა საჭიროა? საქმეს მიხედე. გამოგივლი ქერემ. სერიოზული არაფერია, ნუ ღელავ. დღევანდელ თათბირზე ვერ მოვალ. თათბირის საკითხს მე მოვაგვარებ ქერემ. შენთან მოვდივარ. საჭირო არ არის ონურ. ტელეფონს ვთიშავ. ცოტას დავისვენებ, კარგი? ფირდევს მივდივარ, ჩაის ნუ მომიმზადებ. Ben gidiyorum. ქერემ ბეი ავად არის? ო, გაცივდა. Alo Nuray. ალო, ნურჰაიათანი. Gecikiyorum. თათბირზე დამაგვიანდება, ყველა გააფრთხილე. დროებით. წასვლის უფლება რატომ მიეცი? Ne yapsaydım? რა უნდა მექნა ნადიდე ჰანიმ? Öyle mutsuzluk ვერ გაიგე რა თქვა. çocuk. თავს ისე უბედურად გრძნობს, სიცოცხლე აღარ სურს. Razıyım da. ფიქრობს საუკეთესო გამოსავალი განქორწინებაა. Boşansınlar. ასე ნუ მიყურებ. Bakmıyorum. სიყვარულს ვერ აიძულებ. ბედნიერება იძულებით არ მოდის ნადიდე ჰანიმ. მაგრამ ბავშვები არ გეცოდება? Yazık. ბავშვები მეცოდება, მაგრამ სხვა რა გზაა? Boşanmasına müsaade. განქორწინების უფლებას თუ არ მივცემთ, ალი ქემალს დავკარგავთ ნადიდე ჰანიმ. ალაჰმა დაგვიფაროს. ფუსუნ, ფუსუნ. რა მოხდებოდა შენი ქმრის მიმართ უფრო თბილი და მოსიყვარულე რომ ყოფილიყავი? Kabahatin ყველაფერს ფუსუნს ნუ დააბრალებ ნადიდე ჰანიმ. bizim de günahımız var. ჩვენც დამნაშავეები ვართ. ალი ქემალი ფუსუნზე ჩვენ დავაქორწინეთ. Biz de ცხოვრება ჩვენ დავუნგრიეთ ნადიდე ჰანიმ. çocuğun შედეგზე პასუხიც ჩვენ უნდა ვაგოთ. ceremesini de biz çekeceğiz. Seval anne. სევალ ჰანიმ, ქერემი როგორაა? სიცხემ დაუწია? არა, მაგრამ ექიმი ამბობს მალე დაუწევსო. Sakın çık. საწოლიდან არ ადგეს. ონურ ძალიან შეგაწუხეთ. Ne demek Seval? რას ამბობ სევალ ჰანიმ? თუ რამე დაგჭირდებათ გამაგებინეთ. აუცილებლად. გმადლობ ონურ. Günaydın Nuray. გამარჯობა ნურჰაიათ. გამარჯობა ონურ ბეი. Kerem Bey biraz rahatsız. ქერემ ბეი თავს შეუძლოდ გრძნობს, დღეს არ მოვა. ამიტომ დღევანდელი თათბირი გადავდოთ. სერიოზული ხომ არაფერია? უბრალოდ გაცივდა. გთხოვთ ყავა მომიტანეთ. ახლავე. შვილო, ფორთოხლის წვენი რატომ არ დალიე? არ მინდოდა. ასე არ შეიძლება, დალიე საყვარელო. თავს უნდა მიხედო. დედა არ მინდა. ქერემ. რამე პრობლემა გაქვს? არაფერი დედა. ისევ ბენუსთან გაქვს უსიამოვნება? არა დედა. ბურაქის ამბის გამო ჩემზე გაბრაზებული ხარ. დედა რას ამბობ? ბურაქის გამო შენზე რატომ უნდა ვიყო გაბრაზებული? ძალიან სევდიანი ჩანხარ. ავად ვარ დედა, ავად. Ateşim 40. მაღალი სიცხე მაქვს. Ne olur rahat bırak. მარტო ყოფნა მინდა. Uyuyacağım. დაძინება. Peki. კარგი, დაისვენე. Çok geciktik. ძალიან დავაგვიანეთ. Telaş ნუ ღელავ. ვნახოთ სხვები რას იზამენ. Gelecekler. ასეთი შეხვედრების დროს ყოველთვის ძალიან ვღელავ. იმედია ყველაფერი კარგად იქნება. Her şey zamanında olacak. Her şey ყველაფერს თავისი დრო აქვს ბენუ. Zamanı geldi. ვინ იფიქრებდა რომ ონური დაქორწინებას გადაწყვეტდა? Kim derdi o? როგორც იქნა თავის მეორე ნახევარს შეხვდა. Gelince ხედავ ქორწინდებიან. Düğün gününü ონური ჩემი შვილი რომ ყოფილიყო, Onur kendi მგონი მის ქორწილზე ასე არ ვინერვიულებდი. Doğru. მართალია. Az kaldı. ქორწილამდე ცოტა დრო დარჩა. Sıra sizde. ახლა თქვენი ჯერია შვილო. Bir tarih ქორწილის თარიღზე შეთანხმდით? bu yaz ამ ზაფხულს ორი ქორწილი უნდა იყოს. ავდგები და ისე შევჭამ. Aa, ayağa kalk. ხომ გახსოვს ექიმმა რა თქვა, ერთი კვირა უნდა იწვე. Çıkmayacaksın. Ya ben... კარგად ვარ, სევგი, ნუ აზვიადებ. Ali Kemal. ალი ქემალ. დედა, ჩემი ნივთების დასაღებად მოვალ. შვილო, კარგად დაფიქრდი სანამ ოჯახის დანგრევას გადაწყვეტ. ეს ოჯახი კი არა, ჯოჯოხეთია დედა. შვილო, ამას ნუ ამბობ. Anne ne oldu? დედა, ამაზე ლაპარაკი აღარ მინდა. როცა მოვალ, ფოსუნი სახლში არ დამხვდეს. ალი ქემალ. დედა, გთხოვ. ქერემი ავად არის? თავს შეუძლოდ გრძნობს. იახტაზე რომ ცხოვრობს, ამის ბრალია. სევალი ძალიან ნერვიულობს. Gerçi yatta yaşamasından. Kerem'in თავისი არჩევანია დედა. yatta yaşaması. იახტაზე ცხოვრება გადაწყვიტა. რა სისულელეა. Annelerinizin sözü გაიზარდეთ და მშობლებს აღარ უსმენთ. için değil mi? Büyüdünüz. ასეა? Sen რისი თქმა გინდა დედა? რისი თქმა უნდა მინდოდეს? Annesi დედა, სულ ასე რატომ იქცევი? böyle dikenli bir მუდამ უკმაყოფილო ხარ. ყოველთვის საპირისპიროს ამბობ. ონურ. Bazı şeyleri hallettiğim მეგონა რომ რაღაც საკითხები მოვაგვარეთ, მაგრამ თურმე ვცდებოდი დედა. Kabul et artık anne. მე შეჰრაზადზე ვქორწინდები. შეეგუე. ონურ, არაფერს ვამბობ. შეჰრაზადზე ქორწინება შევეგუე, ჩემთვის მთავარია Şehrazat'a შენ იყო ბედნიერი. მიხარია, თუმცა კარგი იქნებოდა შეჰრაზადთან დამოკიდებულებას თუ შეცვლიდი. ბურჩინ. ჩემო საყვარელო. Niye aldıysak bunları şimdi? ამდენი რამ რად მინდოდა? ეს მაკლდა, თითქოს სხვა დარდი არ მქონდეს. Sizin ასე გაგრძელებას როდემდე აპირებთ, ფუსუნ? Bana mı? დედა, ამას მე მეკითხებით? ოჯახი მე მივატოვე? იმ ქალთან მე გავიქეცი? Ben miyim? ამას რატომ მეკითხებით? Beni dinle. მომისმინე ფუსუნ. ორივე უბედურები ხართ. თქვენს ოჯახში ბედნიერება არ არის. Ali ალი ქემალის წყალობით. Gençliği. ახალგაზრდობის წლები გარბის. ასე არ შეიძლება. რადგან ერთად ბედნიერები არ ხართ. მერე? სანამ ერთმანეთს გულს უფრო მეტად ატკენთ, აჯობებს. რა? Yuvamı yıkayım. ოჯახი დავანგრიოთ? Yazıklar. ამას მეუბნებით? Senden ამას თქვენგან არ ველოდი. hiç. მამა, მამიკო, მამა, მამიკო. დაგიჭირე. მამა. მამა ზღაპარი. მოდი დაწექე. შემოდი. გამარჯობა. გამარჯობა, შეჰრაზად. როგორ ბრძანდებით? გმადლობ, კარგად შვილო. შენ როგორ ხარ? Siz nasılsınız? Teşekkür. გმადლობთ, მეც კარგად. Biz de მე და ონური ქორწილის შესახებ საუბრობდით. 30. Otursana. დაჯექე. Yok ben rahat. არა, ხელს აღარ შეგიშლით. ხელს არ გვიშლი, რას ამბობ? მოსაწვავებზე რა გადაწყვიტეთ? Gecikiyoruz. ძალიან ვაგვიანებთ. უცხოეთიდან სტუმრებს ველოდებით. Hallediyoruz. ყველაფერს მივხედავთ, დედა. არ ინერვიულო. უამრავი საქმეა გასაკეთებელი. Aa, öyle. რა დრო გასულა? Yemeğe gidelim. ერთად ხომ არ გვესადილა? Hem yemek თან ქორწილზე ვისაუბრებდით. düğün için detayları konuşuruz. Hı? Olur. კარგი აზრია.